მოგესალმებით ყველას მე დღეს წარმოგიდგენთ Need for Speed-ს იგუშასთან ერთად. მოგესალმებით ყველას. როგორ მოქცეს ჩემი გესტია? მინდა სიცოცხლეა ძმაო. ხო გიჟია რა. აი ამ თამაშში რა მანქანებიც არსებობს იგუშ? ხო. კაროჩე აი ნომერი პირველია ჩემთვის რა. ავენტადორი. მანქანა. თორე ავენტადორი რაც გინდა, მაგრამ აი ამ მანქანაზე მინდა ვაფანატებ რა. ბიჭო. ნახე რა გიჟია რა. ავენტადორია რა? შეხე, ლამბორგინი ავენტადორია რა? ხო, მაგრამ მე ეს მევასება ძმაო, ეხლა რა გინდა ტო? შეხე ძმაო. გაკიკავ ეხლა იცოდე. ნახე რა ლამაზია. ნახე. მაგარია, მაგარია ძმაო. და ჯიგრებო რა მინდა რომ გითხრათ. ეს დღეები თუ ვიდეოები შემოგაკლდათ, თუ ერთი დღე დავდე, მეორე დღე ვერ დავდე, ანუ ერთი ორი დღე ვერ დავდე, ამაზე ვინერვულებთ, უნდა წერთ კომენტარებში, სადა ხარ, რატო აღარ ადებ ვიდეოებს, რა ხდება, თავი ხო არ დაანები, და ასე შემდეგ. უბრალოდ ძალიან გადატვირთული დღეები მაქვს ეს დღეები და შეიძლება იყოს ისეთი მომენტი, რომ ერთი დღე ან ორი დღე ვერ დავდო ვიდეო და ამაზე ნუ ინერვიულებთ, აუცილებლად დავდებ მერე კიდე. აუცილებლად კიდე დავდებ ხო, იმიტომ რომ უბრალოდ ძალიან ბევრი საქმეები მაქვს და ძალიან გადატვირთული მაქვს ეს დღეები რა. და მოდი ეხლა, როგორც ძალიან ბევრი კომენტარები მქონდა, გიუშ და ტუნინგი რა ძმაო რა ის ბოლო მანქანა რა ძალიან ძვირი რომ ხო იცი? ვა, ხო გითხარი მაგას მოითხოვენ ხო? ბიჭო, იგუშ. მე ხო ვიძახდი რომ ყველაზე სწრაფი არის მეთქი ავენტადორი ბიჭო. ხო. რა ავენტადორი ჩემი? თემურ გვარაძემ ვაიპერი გააძრო ბიჭო 400-ამდე ბიჭო. გავგიჟდი თო. ხო. არ მეგონა თო. სურად გამოგზავნა 400-ია თო ბიჭო. გავგიჟდი ჩემი. მე კიდევ მეთქი ავენტადორია აქ რაც არის. რა იყო ბიჭო რა ნაწილები დაუყენე. ბიჭო ძალიან სერიოზულია, წო რაღაც ბესტია იყო თო. მალადი. ხო და მაგის ყიდვა მინდოდა, მაგრამ როგორც კომენტარები ძალიან ბევრი იყო რა ეს ბოლო მანქანა აუ მე სხვათა შორის მაგრად მაინტერესებს. დავატონებათ ის ბოლო დავნახოთ თო. აუ ეხლა იმან 2500 დადოს, მაგრამ გამისწორდება. იმან ეხლა უშ 500 დადოს ე? 500 არა 1000. მოდი ეხლა იგუშ ვიყიდოთ ძმაო ეგ მანქანა. რომელს ყიდი ეხლა თუ არაფერსა ძმაო რა ყიდი თო ეგრევე გარაჟში შევაგდებ რომელიმეს. გაქვს აი ალმასენი მაქვს ძმაო შეხედე ალმასენში რა მანქანები მიყენია. ა? დამალულე. რამდენი ადგილი გაქვს? ქვეყანა ადგილებია. და რამდენი მანქანის ყოლის უფლება გაქვს? აუ აზია რა იგუშ. სიმართლე გითხრა ძმაო. ა მეთქი აი ეს ბიჭო ხედი რა ბესტია ბიჭო. ნახე ბიჭო. აუ ვიყიდე ძმო ბას 862 ვიყიდე. ცხენის ძალა აქვს. აუ ეს იცი რამდენს დადებს? ვაიმე რამდენი ფული მიღეთ. აბა წავიდა ეხლა. შეხედე ბიჭო. ნახე რაღაც გამიხსნა რო რა არის? იმე რა გონჩია. აი ამას რა. აა ახი ამის მოდიფიკაცია არ შეგიძლია ე. არც ნაწილების დაყენება არ შეგიძლია თუ? რა ხდება აქ? დატუნინგება არ შეგიძლია თო? ბიჭო. რა ღამო დაატუნინგო ბიჭო მაგ გამაგიჟებ შენ. პასატკა დავწიოთ? კი აბა. აუ დრიფტის ისეთი ააწყე მობას გაფიცი. არა იცი. როგორი დრიფტი? ვერ ააწყო ბირუშ. აა დრიფტზე ვერ ააწყო თო. ის რა? მეც ისე იყო. აა ნო. ცხვირს წერ დაბლა ბიჭო. აუ, დაბლა იყოს მოდი. აი ესე. გაეკრო მიწას იმენა. ხო, ეს რა ვიცი, არ დავარდი ისე როგორც იყო. სხვა რა შეგვიძლია აქ მოდიფიკაცია, რა საგულჯოთ იგუშ? დისკები შეგიძლიაო, ე? აა, ნახე მარტო ესენია. თავისები ჯობია. არა, ეს ჯობია, თო. თუ არა? რავი, თავისი უფრო ლამაზი. თავისები ო, გინდა ეგ იყოს, თავისები უფრო ლამაზი. შენ რა. ფერი შეუცვალე რო აჰა, თეთრები ნახე რა გიჟობა. ბრონზის ფერი. თუ ბრონზის ფერია. ხო. ესე. აუ, ეს შიგნით შავი დავაყენოთ. აუ, როგორ მაინტერესებს რა მანქანა ის? ძალიან მაგრად ივლის ის ბიჭო. ეს პაკრიშკები, ნახე. არა, თავისები იყოს თო. ნუ ამას ძალიან ისეთ პონტში ვერ დაატუნინგებ რა, როგორც ასეთი რომ. ვერანაირად ვერ დაატუნინგებ, იმიტომ რომ ყველაფერი აქვს. აბსოლუტურად ყველაფერი აქვს. ეს დავაყენოთ, ეს დავაყენოთ. ვსიო, ხო? მართლა ვერ დაატუნინგებ ამას, ძმაო. ახე ფული კიდე დარჩა მე, რაღაც წუწულებ რა იყო რა. აბა ეს რა? აა ეს აა იცი კაცო ისე. ნო. გადი აქედან, აქ ბიჭო, შენ რა დღეში ყოფილხარ ე? ვსიო? აქ ანუ არ შეგვიძლია ტო ან ტორმოზები დავაყენოთ ან რაღაც. ყველაფერი აყენია ბიჭო, ყველაფერი აყენია. ხო. აუ, ეს რა არის? რა კაცი. აი, ეს სისულელეა იქ. თავისი ჯობია. თავისი ჯობია ყველა ვარიანტში. გვერდებზე არა, ხო? აუ, არა. აბა იქ არაფერი არ უყენდება თო. აუ, ვაფშე გარეთ გაიყვანე. ვაფშე არაფერი. რა გაკვირას გოთი გუშ. ჰა? აბა თეთრად, ე? აი ეს რა არის? აუ, ამას ტუნინგებიც აქვს თო. ვა. აუ, ბატმანის აუ, ნახე რა გე. ო, ეგაც მაგარია. ცეცხლოვანი. გავდით აქედან დავაყენოთ. რა ფერი შევაგდოთ იგუშ? რავი, რა ფერიც გაგისწორდება. შენ რა ფერს იტყვი? აი შენ რომელ ფერსაც იტყვი, ის ფერი დავაყენოთ. აბა თეთრი, სულ თეთრში შეაგდე. სულ თეთრი? ხო. ესე? ხო. იყო ეს? ხო, აბა მოდი. ლამაზია? აბა გარეთ გადი, ე. ცედე, აპლიკა როგორ და? ცდია? ფანჯრები ისაქენი რა. ეგ არ. ფანჯრები, ფანჯრები. აა, ფანჯრები შეგიძლია ძმაო. ძიო სხვა არაფერი რო. აუ, ეს რას დაიდგავს? ახ, ნახე რა ბესტია იქა. ნახე თუ. რა როჟა? შეხე? ბიჭო, რა ხმა აქვს? ბიჭო, ბიჭო. ბიჭო, ეს ძალიან გიჟია თო. აუ, ეს იცი რას დაიდგავს? გადი შენი, გული გამიხეთქა ამის. შეხედე ბიჭო. ვაფშე არ ასრიალებს თო. ბიჭო, რა გიჟია? აუ, მაგარი ბესტია, ჩემ. ნახე, რა ბიჭო. ძმობას. ბიჭო, რა მაგარი ტორმოზები აქვს თო. ამის მოდიფიკაცია უნდა შევიმოდებოს. ვაფშე არ სრიალებს. აუ, აუ, წამო ეხლა იმ გზაზე შევიდეთ. ახალ მანქანას რომელ გზაზეც ვსინჯავ ხოლმე, ხო იცი? ხო. აბა ერთი მაგ გზაზე გასაზავს ე. რამდენ ხანში მიხვალ, არ გაინტერესებს? ხო. აი ცედე, სად არის ეს გზა? აი აქ ყოფილა რო, მე კიდე რას ჩავიჩო. როგორც იცით ჯიგრებო, აი ამ გზაზე ვსინჯავ ხოლმე ყველა ახალ მანქანას და ნორმალურად, ანუ ყველაზე რეკორდული რაც მაქვს, რეკორდული დრო რა, არის წუთი და 59 წამი. მეტი ამ გზაზე მაქვს გაკეთებული. და ამ მანქანით ვნახოთ ეხლა მოდი რამდენს გავალით. ახლა ვერც ახალი შევა ძალიან ცოტა. აგე, თან მიწერს კიდე ისე წუთი და ისა 59 წამი. მოდი ერთი ვნახოთ აბა იკუშ. მიდი აბა ძმა. ნახოთ შენ იცი ეხლა აბა. აუ, რა გიჟია ჩემი, რა მაგარი ბესტია რატო? ხეჩი. აბა წავ. შენ იცი ეხლა. ვაფშე არ ასრიალებს ტო. მაგარი მოჭიდება აქვს. ვაიმე ვერა ტო, ამით ვერ ისრიალებ, ვარიანტი არა. ეს მომასპრინტ. რამდენს დადებს ე? აზი არა. ნახე რა შესვლებია იქ უწურავს. ვა, ინდრი? პატარა მოდრიფტავ. აი პატარა კი, მაგრამ. აუ, ამას რო დაამუღამ, ეგ რამდენში დახურავ ასე. გონჩია. აი, იკუშ. აუ, რა გითხრა. გააჩნია ხა როგორი. გადი იქით. ბიჭო, ბიჭო, ნახე რა გიჟია. აუ, გადი შენი. გადი, გადი რა ბიჭო, გადი შენი, რა კარგა მივდივარ. ეხლა აქ აი ამ ხეცია ბიჭო. აქ დრიფტი არ უნდათ შენ. მიუშვ, მიუშვ, ძალიან მაგარა მეც. აუ, რა გიჟია, ბესტია რა. ნუ მე სწრაფად გახვედი აი ძმაო მანქანა. ეს არის ძმაო. აი ცოტა ჩემო რაღაცა. აჰა, რა რამდენი ითხოვდით ამ მანქანით, აჰა. რა მაგარი გიჟია რა. აუ, არ გიმგავს მე რამდენს დადებს? ხო, აბა. აუ, დავეჯახი თო. აუ, ამ ეს რო დაამუღამო იკა. ძალიან ბესტია. რაღაც ვიცი, პირველად ძალიან სწრაფ დროში ვერ გახვალ. ძალიან ბესტია იქნება ხო. მანქანა მანქანამ დაამუღამ რა დროს როგორ უხარ და რა. ხო, აბა. გადი იქ. ბიჭო,. ვაფშე არ ვცდობ. ეს არის სპრინტზე რაღაც ბესტია. ეხლა ძალიან ცუდი ის გავაკეთებ, ხო? აბა რამდენია? წუთი და 54. და როგორ რამდენჯერ დაიმტვერი? და რამდენჯერ დავიმტვერი? ხედავ, დაჟე? არ ვიცი. გასამობ, მაგარია. მაგარი მუღამი ჩამივარ და ამ მანქანით, ხო? მოდი ეხლა ჯიგრებო, იცი რას ვიზავ? ამ მანქანით ეხლა მე ამ გზას რამდენჯერმე გავაკეთებ. ცოტა მაგრა დავამუღამებ და მერე ვნახოთ ერთი რამდენ წამში დავხურავ რა. როგორც იქნა ეს მანქანა ცოტა დავამუღამე იქ და ჩემი რეკორდი მოხსენი ძმაო. წუთი და 41 წამი. როცა ჩემი რეკორდი იყო წუთი და 59. ხატაო? ხედავ სანამ ჩამოხვედი? რაღაც აღარა მგონია მე ეს რეკორდი მოხსნა, კიდე ეს რეკორდი კიდე მოხსნა, გაიგე? მეც მეეჭვება ძმაო. მაგრამ შენ მაინც პროსტა გაიცროლე რამდენს იტყვი? წუთი და წუთი და 39. ო! ან წუთი და 40. წუთი და 40, მე ვიტყვი წუთი და 37 იკა. წუთი და 39 ან წუთი და 40. ასე რომ აი მაგის წავედით ეხლა. მაგის დაბა შანსი არა. ეხლა ნახე. ეხლა მე გავჩუნდები და ვითამაშებ მთელი გონებით. წავედით. მოდი ახლა ვნახოთ ეს მანქანა მაქსიმუმს რამდენს ადებს სუნთქში. გაიგე ძმაო? შენი აზრით რამდენს დადებს? წესი 400 400 დადოს ბიჭო. შეიძლება 500-იც შეადოს, არა? არა, წესით 400 რო ახლა ბიჭო. რო შეხო შეგეშინდება იმ ხელი. არა და მაგარი ძალიან გიჟია, თო, მაგარი გიჟია. ხო და ჯიგრებო, ამ მანქანით ერთი ნახევარი საათი, 40 წუთი მაინც არის ვითამაშე იმ გზაზე, რო ხო იცი ახალ მანქანას რო ყიდულობ სადაც ვსინჯავ ხოლმე. კი. იმ გზაზე ვითამაშე რაღაც ერთი 40 წუთი და მეტნაკლებად რაც დავამუღამე. პირველი გადაღების გარეშე რომელიც გავაკეთე იყო წუთი და 41 წამი. ხო. და მერე გადაღებით რომელიც გავაკეთე ისეც იყო წუთი და 41 წამი. მაგაზე ნაკლებზე ვერ ჩამოვდივარ, თო. მაგრამ მე რაც სიმართლე რო გითხრათ არ მომეწონა როგორც ვატარე, ნუ 40 წუთში რაც მოვასწარი დამუღამება ის გამოვიდა რა, მაგრამ უკეთესადაც შეიძლება რომ წუთი და 37-ში გააკეთო რა. კი, ამ მანქანით. შეიძლება. ხო და ჯიგრებო, მოდი ეხლა ვნახოთ ერთი სიტყვით და ორი გაგებით რამდენს დადებს რა. ეხლა რა გითხრათ? რა გითხრათ? ამას გავსინჯავთ ავენტადორს და GTC-ს და გავსინჯავთ ჩემ უსაყვარლეს მანქანას GTC-ს. და ვნახოთ რომელი უფრო სწრაფია. რომელი უფრო მეტს დადებს? ხო იცი ეხლა, ვნახოთ ეხლა. მე თუ მკითხავ რაღა თქმა უნდა. ამის ფასი და იმათი ფასი გადახედე? ჯერ ვნახო ეხლა ეს რამდენს დადებს. მე მგონი რომ გაასწრებს ორივეს ეს. ავენტადორსაც და GTC-ს, მაგრამ წავედით იქ გუშ. მოსინჯოთ ერთი რა შეუძლია. ჯერ მარტო რა ხმა აქვს ბიჭო. ხმა შეგაშინებს ჩემო. ნატიგრედაც სწრაფად იღებს. კი, აბა წავიდა ირა. რამდენია? არის 300-ზე. კი, ტო დადებს ჩემ. ლომად დადებს ეს. რა არის, აღარ მიდის ტო. მოკვდა ბიჭო. 350-ია. ნიტრო. რამდენია ეგ? 353 ბიჭო. მეტი არ დადო? არა და შეეჯახე. ვარიანტი არ არის რა. ეგრე ცოტა? ეს რა მიგვირა შეთაშვილს. ეგრე ცოტა თო? აი, იმიტომ აი ეხლა ატარე, შენ წინ იყო გარე ატარე, მე გეტყვი. არაში. მე გეტყვი და მე დადოს, თო. 300-ია უკვე ასული. 320, 330, 40. წავიდა, წავიდა. 50 ნიტროს ვაძლევ ახლა. 50, 53, 54. არ დადო მეტი, შენ ძმობას ვიცავ. 354-ს ადებს. 354 დადო? მეტი არა. მეტი არა. ნიტრო ხო ნახე როგორ ამოვწურე. აუ, მეტი არა, მეტი რა ვიცი. 354. კაი, თო. ღატაო. ბიჭო, მე ეს რაღაც ძალიან ბესტია მეგონა. 354 რა. მე ეს მეგონა. ერთი 400-მდე ვოიჭველი 355 ჰა 355 ჰა. მოდი ახლა ნახოთ ერთი ავენტადორი. ბესტია ეს. ერთი რაც არის ამაზე სამი ნაწილი მაქვს გასახსნელი კიდე ამაზე. კიდე ვაფშე ეს რო წვალო. გინდა გითხრა ის მართლე, ჰა? რა? ავენტადორი აჯობებს ორივეს. იმან რომ 353. თუ 355 და ჰა ერთი ვაჩუქოთ. 15 ერთი ვაჩუქოთ ჰა. ხო და ამაზე მაქვს ორი ნაწილი მაქვს თუ სამი ნაწილი მაქვს გასახსნელი მისიებზე. თან ხო, განა რა უნდა მოუმატოს ახლა იმან და ეხლა ვნახოთ მოდი ეს რამდენს დადებს. წავიდა. და მერე გამოვიყვან ჩემ გიშს ბიჭო. ის იმას ბიჭო, ჩემ არწივს გამოვიყვან მერე. გაიქე და გადაუფრენ აქაობას. იმას სიჩქარე რო უნდა დააჯილდოვო იმას. ამას? ხო. ეხლა ამის სიჩქარეს დაიმახსოვრე იმისიც. ბაზარი არა. აბა წავედით ეხლა. მოგაზეთ. შენ პროსტა კარგად. შეხე, შეხე, რა ჩაუყარა, შეხედე ბიჭო. შენ პროსტა არაფერს დაეჯახ, არაფერს დაეჯახ. არ შემარცხვინა. მიდი. ნახე ეხლა ეს რამდენს დადებს უყურე. 300, აბა უყურე, აბა უყურე რა სწია ჩემი, შეხედე. ნიტროს ვაძლევ. ბიჭო, მიდი, ნიტრო მიეცი. 380. 380 დადო? აბა რა, ძმაო. ხო, ხო. 380 81. აი ესე იყო რა. ხო, ხო. 380 81. კი, ძმაო. რა გინდა ძმაო? მშვენიალურია. რა სიტყვი? რა გინდა ძმა, 381 ხო? კი. აჯობა იქ. მაგრად აჯობა, თან ძალიან მაგრად. იმას მაგრად აჯობა. მაგრამ ერთი რა შეიძლება ითქვას, იცი? ის დაგრეხილ ადგილებზე მაგარი სწრაფია. მაგრამ ავტობანზე ვერ უბერავს რა. გაიგე რომო? ეხლა შენ იცი რამდენით მიდიოდი? რამდენი? 370. ოჰო. შენ ძმაობას ვსწავლ. ოჰო. სერიოზულად. ბიჭო, ეხლა აქედან რო დაუბერვე და ნიტრო ერთიანად კიდე ნიტრო რო შევუწყვიტო მივიცე, შევუწყვიტო მივიცე, შევუწყვიტო. აბა მიდი, ეგრე ცადე, აბა მიდი ერთ წამი. შენ რა სიტყვა არ დადებს? მიდი აბა ცადე. აბა წავედით იფოში. წავედით ლომო. მიდი, ეხლა შევუწყვეტავ, გაიგე? შენ პროსტა კარგად ატარე, მე სპიდომეტრს უყურებ. არაშ. მიდი. უბერავს თუ აღარა? კი, მიდის, კი. დამონიტროვე. 391 რა ეს. 391 ხო? კი. ბესტია ძმაო, 391. მოდი ახლა ვნახოთ GTC გუშ. მოდი ახლა გავსინჯოთ ჩემი მერცხალა გავსინჯოთ. ეხლა დაიმახსოვრე ავენტადორმა დადო 391, ხო? ხო. დაიმახსოვრე ავენტადორი ჯობნის ყველას რო იცოდე. ხო. ნახე თუ არა. გავსინჯო ეხლა ჩემი მერცხალა ყველას აჯობებს რა, რო იცოდე. მიდი, მიდი. აბა წავედით. მიდი, არ შემარცხვინო. ჩემო ბაჭი არ შემარცხვინო. ეს დადებს 370-ს, მეც არა. აა ბიჭო. ახ, ჯიგერუნები. თან ამას ცოტა რამდენიმე ერთი ორი ნაწილი კიდე აქვს. ავენტადორს აკლია. კი, იმასაც აკლია. მიდი ჩემო მერცხალა არ შემარცხვინო. მიდი. მიდი ლომო. 350. მიდი ჩემო მერცხალა. 372. რატო? Por qué? აი 372 ჩემი. ავენტადო, ავენტადო. ავენტადორი მაგარია. აუ ჩემ 372. ხო გითხარი. იმას მაინც აჯობა ხო ნახია რა. მაინც აჯობა იმას. მაგრამ ჩემი ბაჭია მაინც ჩემი ბაჭია რა ძმაო რა. ბიჭო, ავენტადორი ავენტადორის რატო არაფერს აჯახი? ა? ბიჭო, ამას შეხედე, ბიჭო. რა სიცოცხლეა, შეხედე. აა, ბიჭო, ამიტომ რომ არ შეძახი. ბიჭო, მე 372 მყოფნი, ძმაო. გაიგე? ო, ეხლა მე არა მჭირდება 380 მე არა მჭირდება. ეხლა მას 400 რო დაედო, გაიგე? უწყობდა ბიჭო, შეხედე. აუ, ჩემი რა ზიბლატავებდა ტო. ვიტყოდი, ნასას შეიშალა და ნასას მოტორი აქ ჩადგეს. რაკეტის მოტორი მოიჭვენ. არა და შეხედე ბიჭო. ნახე რა ბაჭია, შეხედე. რა არის ბიჭო, აი რა. რასა? ჯართი გროვა. გადი ბიჭო, ნერვები არ მომიშალო ჩემ. წავედი ნახე. აი, ნახე რა გიზია ტო. აი გუშ. მოგითხარი ძმაო. ჩემი სხვა ჩამოთრიეთ. ხო ჩემი 72 ვერ ვნატადო ჩემო ძმაო. მიდი შენ შეგიძლია ტო. მიდი მიდი ისა 372-ზე რო გადმოდე მიაწექი მე. ადე რა მე 372 ყოფნის. რო არ მიაწერ მე შეიძლება რა. 373 რო დადოს გავყიდი, იმიტომ ეგ სტრაფი მე არ მინდა. გაიგე? გაიგე? რა მე რას გეუბნები? ა? ჩემი. 372 რო დადებს გადმოდე მიაწექი, გაიგე? აუ, მოდი რა ძმაო რა. და შენ დადებდი 400 ლარი. ძალიან მაგარი ბემე მყავს, გაიგე? მოდი ლევებო, დღეს მე აქ დაგემშვიდობებით. იმედია სხვა რა გზა. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დაწერეთ თქვენი აზრი ჯიგრებო. კარგად იყავით ჯიგრებო და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. წახვამდის! ჩაო. ეხლა მოტორს ჩავაქრო. ავენტადო, რა ავენტადო. ჩავაქრო ფარები, თორე ვერ ბენზინს წვავს, გაიგე? ესა ბიჭო, 19 ლიტრას უბერავს, შენ ეგრე ხო არ გადააცე 150 და 20 ლიტრაზეაო. ავენტადო. ავენტადორი არა იხვი.